მოგესალმებით მეგობრებო კიდე ერთხელ. დღეს პატარა ვიდეოს კიდე ჩავწერთ. დღევანდელ პატარა ვიდეოში ეს ლუკის იკითაფრთა არის ჩამავარდნილი, მე ჩავამიტყდა ეგ არ შეიმჩნიათ. თვითონ ლუკი მუშაობს. დღეს BMW-ზე E36-ზე ცოტა დაგააპდეითებთ, ეგრეთ წოდებულად. ცოტა სიახლეებს გაგაცნობთ. ეგ მანქანა რომ დაიმტვრა, ავარია რომ მოვიდა. მის შემდეგ დიდი ხანი იდგა იწყობოდა. ეხლა ყველაფერი აზბოირილი არის, ერთ-ერთი გვაკლია პავაროტნიკი. იცი გადავიდე მარჯვენა მხარეს, რომელიც ვერ ვიშოვეთ. არის კუპესი და სედანის განსხვავდება და ვერ ვიშოვეთ ჯერჯერობით. აქედან გამომდინარე დავყავს ეგრე რა. რეფესდეც ვიყავით ნახავდით. ეხლა მივალ ზუკასთან რაღაცა აბიუკებს აკეთებს ისენი ესენი. და ჩაგერთვებით იქიდან რა. მəni 124 ხოძეა. რადიო გამიფუჭდა და მაგას ალბათ ამ დღეებში გავაკეთებ. არ მუშაობს. ერთი თვეა ეგრე არის, მაგრამ ვერ მოვიცალე მაგისთვის. სალონსაც შეეხება, მეგობრებო, გეცოდინებათ. ძღოლის სკამი არის დაზიანებული. მაგრამ ძღოლის სკამი რო დაზიანებულია, უნდა გავაკეთებინო. ერთი ჯიმშერი არის ელიავაზე. და მიუყვანე წინაზე და მსგავსი ფერის ნაჭერი არ ქონდა, თორე გამიკეთებდა. მოვედი ზუკასთან მეგობრებო, ზუკა აკეთებს აბიუკებს. ქართულად როგორ არის აბიუკები? არ ვიცი. აი, ამას მაინც მოწერი ხო? მაგარიტე ხალხი, ზალარ მაგარი მიწევდა. მოკლედ ეხა იმიტომ სამარეს იმიტომ უკეთებს მეგობრებო, რომ ისეაც ეკეთა. და თან ეხა ეს აბიუკა არც გვაინტერესებს რა, ძირითადად ტყავები უნდა დავაყენოთ მაინც, რა სულ შავები. მეგობრებო, დავაზაზორეთ ფარი ძლივს. ცოტა გაგვიჭირდა აქეთან მხარე ეს ნაწილი იყო დაზიანებული. აი ეს პროსტა შეხედეთ როგორ იდეალურად არის მეგობრებო. იდეალურად კი არის, მაგრამ კაპოტია ცოტა ჩამოსაწევი აქეთ ხარეს. შეიძლება ხო, საკეტის ბრალი იქნება მაგას, მაგრამ იქამდე რო კეტავდა. იქ მახსოვს ხო, ეგ რო ღუნავდით. კაი, მაგას თუ რამეა მე რევისოთ. ყოველ შემთხვევაში აქ ფარი თვითონ აბლიცოკასთან მიმართებაში ძალიან მაგრა დაჯდა. აქეთხა მხარესაც ძალიან მაგრა დაჯდა კაპოტთან მიმართებაში და აი ცოტა შეიძლება ამის წამოწევა, მაგრამ მეტი აღარ წამოიწევა ზევითავაცა. შეგვიფასეთ მეგობრებო, როგორი არის ყვითელი გაბარიტები და ყვითელი ტუმანიკები თუ მოგწონთ. ეხა აქეთ შეერთებული არ გვაქვს მეც მაგარიო. გული გამისკდა ჩე. ხო, დავაი. ეგ არის. მეგობრებო, მარტო BMW-ს კაროკას თუ შეუულია ესეთი რაღაცა რა, აი მარტო BMW-ს კაროკას. პირველში ხო არის ჩაგდებული. ხო და მიეცი გაზი, გაწურე, აი მინე ეგრევე მეორეში ვარდება რა. 124 ამას იმენა ვერ შვება. იმინა აი წამში, მეოთხე. ესე ფუჭდება მერე კაროკები, მაგრამ ეს რა კაილის ჭკა? ეს არის E34. ეს თუ არ მეშლება ჩვენ ვიდეოში ადრე იყო. მგონი იყო ჩვენ ვიდეოში ადრე 2.5-ია როგორც ვიცი. არ თუ ის მანქანაა, ელოვა სხვა არის, მაგრამ ძალიან ლამაზია. აი ნორის გარეშე რა ლამაზია ზოგადად მანქანა. ხედავთ. მეგობრებო, რას ხედავთ ახალს? Empower. მოკლედ შევიძინეთ ახალი დისკები. მე რა შევიძინე, ზოგამ შეიძინე. ნახეთ მეგობრებო, ორიგინალები. ვინც კარგად ერკვევა, მიხვდება რომ ეს არ უნდა ქონდეს ორიგინალს, მაგრამ ეს არის სტიკერი, რომელიც ძვრება. აი ეს მჩხილი ჩადის. რატო აკვრი არ ვიცი. BMW Motorsport-ი აწერია, J-ები ემთხვევა. ASN-იც ემთხვევა, უკანაც part number-ი აწერია თავისი ორიგინალი. ხო, ჩემი აზრით ძალიან უხდება ეს დისკები, რა ვთქვი, რა სიტყვით, ისიც შეიღებება, რა თქმა უნდა, მეგობრებო, მაგრამ ეს ცოტა იწელება და კაი რაღაცის გამო იწელება. აი მანქანა არის მათ შორის. თან ძალიან გარბილდა, აი ის RC-ები რო გვეყენა BBS-ები. არ ვიცი, რისი ბრალი იყო, მაგრამ გრუბი იყო შედარებით და ეს თან ძალიან ჩატეა.
ყოხტა. შენ მოგიდა. ო, აი ეს ტელეფონი რაც მიჭირავს და რითიც ვიღებ და რატომაც 4 თვე რატომაც ვერ ვიღებდი ვიდეოს. გვაკლია წინა სიდოყის შეღება, წინა ბამპერის შეღება, წინა ძრავსახუპის შეღება და წინა მარცხენა ფრთის შეღება. ვისაუბროთ ქართულად, მეგობრებო. ასევე კანტი არ ვიცი როგორ არის ქართულად, მაგრამ კანტი უნდა დავაყენოთ ემის, რადგან ეს არა ემის, არის გამოწეული და უშნო, როგორც ხედავთ. ეგ არის და ეგ რა. არჩე მეგობრებო, გამარჯობა. სადაც მაგიროთ ვიღებ. ეხა მიმდინარეობს არჩე ბლოკირება, ჩამოგვივა ეხა რამოდენიმე 1 საათში ალბათ და ბლოკირებას მოვიტანთ ხიდს, თავის ყუმბარებით და ვცვლით ხიდს არჩე და ვაყენებთ ბლოკირებას და ჩემ ხიდს სადმე გავაგზავნით ისე უკან. და ეგრე რა, გაჩვენებთ რაღაცებს რა, სანდრის გარეშე. მეგობრებო, ეს არის ჩვენი ბლოკირებული ხიდი, პარენკუსეთებიც ვიყიდით. შევცვალოთ და ისე დავაყენოთ თავისი ყუმბარებით ყველაფრით, ხელოსასწავლობებით. მოვა და მივაყენებთ ამ ნადირზე. კაროჩე მეგობრებო, 6 ცილინდრიანი კარდანი მოვიტანე, ეხლა მეორე დღე არის. 4 ცილინდრიანი კარდანი არ წავიდა, იმიტომ რომ დიდი ბლოკირება არის და 4 ცილინდრიანის კარდანი გრძელია, 6-იანის ცოტათი მოკლე არის და ეხლა მოვიტანე, დავაყენებ და მე სანდროსთან გავდივარ და რაღაც საქმეები არის გასაკეთებელი, ხო და მოვამთავრებთ რა, ესე რომ ვთქვათ, ამ ბლოკირებას და რამოდენიმე დღეში უკვე დაიწყება ძრავის დავაი დაცხი. მოკლედ შუა პროცესში ვარ ახლა, მაგრამ არ მინდოდა გავამეტოვებინა. ეხლა ეს არის 16-იანი დისკი. აი აქ და მოჟანგებული ადგილები. ჩვეულებრივი კროტი ავიღე, შევასხი, გავაჩერე ერთი 5 წუთი და ძალიან კარგად აცილებს. აუთ, აი ჩამჯდარი სადაც არის. მან ჭირდება ცოტა ხახუნი, ვიცი? აქედან ლამის ვინან თამოვიყო. ანუ ის იგივე პრობლემა გაქვთ. შეგიძლია ცადოთ თქვენსაზე თუ იმუშავებს. აი რაღაცები ამოიღო, მაგრამ ბოლომდე ასპეცები ვერ ამოიღო. საშინელი სუნი კი აქვს, მაგრამ ეგ არა. ამ ლამას ხედზე. აგიბრუნდით ზუკასთან ერთად, მეგობრებო. წავედით, კაი ამბავი ის გქონდა, რომ ახალსაბურავებს ყიდულობთ, მეგობრებო. 16-იანებისთვის ეხა ვიღაცა დაწეს, რომ აუ რა დისკებისთვის ხარჯავთ, რომ არა, მე მომწონს. არ მაინტერესებს, მე ძალიან მევასება ეს გვირილის ვიზუალი რა, ძალიან. წავალთ ეხა ახალსაბურავებს დავიძრევთ. დისკები ერთი ცალი, რომელსაც ჟანგები ქონდა. კროტით გავწმინდეთ, ბოლომდე აი იდეალურად გაიწმინდა რა, პატარა ნაკაწრებიც ამოვიდა. ნაკაწრები არა ეხა ისენი წერტილები რა ჟანგის. ხო და დანარჩენი არის პროსტა მტრიანი და ჭუჭყიანი, ეგენი უნდა გავრიცხოთ, მაგებს გავრიცხავთ. და დავაყენებთ. თავარი ეხა ნახეთ რა არის. ეხა რა დისკებიც აყენია 15-იანი 7J სისქით და საბურავი ზომა არის 205-65 1.15. ეხა მე მინდა დავაყენო 215-65 1.16-ები, უბრალოდ ვშიშობ რომ მოედება, იმიტომ რომ წინაცხვირი დაძეულია. იმედი მაქვს რომ არ მოედება. ნახოთ, იმიტომ რომ 205 ვიწრო იქნება და არ მინდა რომ ვიწრო იყოს რა, მინდა რომ აი გადმობერილი როგორც არის, გადმობერილი ვიზუალი რო აქვს, ეგეთი ვიზუალი გქონდეს. ამიტომ რა ვიცი, ნახოთ, ვფიქრობთ არა 16-იანები უფრო მდგრადად იდგება, იმიტომ რომ 7.5J არის და უფრო განიერია და საბურავიც დიდი იქნება, უფრო მეტი კომფორტი ექნება რა, ჩემი აზრით.
ეს აი, როდის დაგიყენებდი 100 ახალი საბურავები. არ დამიყენე, მეც მაგას ვაფრთხილებ ხა ხო იცი. ბიჭო, ახლა სხვა ეფექტი აქვს სირბილესში რა. მეც მაგას ვაფრთხილებ. აუ, რა კაი ვიძია 16-იანები. ეს მეგობრებო, აგერ სხვა ახალ საბურავებზე დადგა 16-იანი დისკები და აი მე ძალიან მომწონს რა. აი კომენტარებში შეიძლება ბერმა დაწეროს, რომ აი რა ტექს მონობლოკები, მაგრამ აი დედას ვიცა ვარ. ძალიან მაგრამ მომწონს ახლა როგორ ვიზუალზეც არის. და თან ბიჭო, რავი დავხარჯოთ რამეში. ხოდა ისეთი სიტუაციაა, რომ აი ეს პროსტა ორი ცალი გატყდა რა დაყენების დროს. ხოდა ან გატყდა ან რა ვიცი. ხოდა დავაყენეთ Nexenis ბრენდის სუახლები, ზამთრები, მეგობრებო და არ ვიცი ნახოთ ეხა როგორი სიტუაცია, რამდენ ხანს როგორი მუშაობს, ზამთარში ბაკურიანში რომ წავიდე ეხა ამ დისკებით და საფეთკი თუ გინდა ბარდაჩოქშია. ხო, შუაში. და რა ვიცი, მოკლედ ფარებზეც ვფიქრობ მეგობრებო, ფარებიც რომ შეიცვალოს. სუახალი, სუახლები და დეპოს ფილმის ფარები რო დადგეს. წესით კაი ვიძე მოვა რა. უკანა დისკი ნახეთ როგორ კემბერშია წასული, ეგ იმის ბრალია რომ დაწეული არის მანქანა უკან არა ხახმობ და კემბერში აქვს წაღებული, მაგრამ მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. 2.5-ებზე დავაყენე წნევები, ესე გითხრა ხელოსანმა რომ ცოტა ხანი 2.5-ებზე იყოსო რა და მე როცა გავა 1-5 დღეო 1 კვირაო, მე დავუშვი 2.2-ზეო რომ ეს რეზინა კარგად გაიშალოსო და იმიტომ დიდი ხანი ანუ ვაფშე ხო პირველად დაიბერა ესენიო და ნუ მოკლედ როგორც არის ისე მოვიქცეთ. ეგ არის და ეგ მეგობრებო წავალთ ეხა ზუკას მანქანას მივადგებით ეხა ამას ჩაბურვაც მაგრამ მოუხდებოდა. მოკლედ ეს არის ჩვენი ფარები რომლებიც ეხა აყენია, ძალიან სულ მდგომარეობაშია და შევიძინეთ მეგობრებო ახალი დეპოს ფირმის. ოღონდ სუახლებია რა, მეორადები არ არის. ორიგინალი არ არის რა თქმა უნდა, დეპოს ფირმა არის, მაგრამ სამაგიეროდ, რავი, იმას 10 თავი ჯობია და შედარებით ცოტა უფრო იაფიღირს ვიდრე ორიგინალი მეორადი. ეხლა თქვენს წინაშე მოუხსნით აი ამ ფარებს, თან გასწავლით, უცებ განახებთ. ზუკა არის ჩვენი ოპერატორი დღეს. ხოდა თან განახებთ როგორ იხსნება და პლუს ესენი მიდევს საბარგულში და ესენის დავამატოთ არ მიყენია. და კარგად ავაწყოთ რა მანქანა, თორე ღამე იმინა აღარ ჩანდა არაფერი. ეხლა წავამძანით ბატონო ზურაბი. პირველ რიგში ვიწყებთ მეგობრებო პავაროტნიკის მოხსნით. იმიტომ რომ აქ უნდა მიუწვდეთ საბოლტეებს. აი ეგ შპილკასავითა აქ და ხელს მოკიდებთ და წინ გამოწევთ, ძალიან მარტივად გამოდის. მე ეს ჩავხსნათ. ცვეჩი. აი ეგ მოვათავსოთ. აქ დადოთ რომ კაპოტი რო დაიხურება ყველაფერი კარგად წავიდეს. ეხა გვინდა რუიანები. ხმა. ვაუ, შეხირო, მერე იდეალურია. რუიანები რა შესწრისო, შემიწეგლი არა. შენ არიცი ამბობ. რა. ნამდვილი ხელოსნია აკაგროვო. აუ, ბაზარი არაა ძმა. მე თუ ნამდვილი ხელოსნია. ყველაფერი დაშლილი ბოლტი მაგდარი. გირეკავენ ბატონო ზურაბ. აი, ერთს არის დამჩა ბატონებო. გახსოვს მე დაშერო ეს ფარები მოხსნეი და ატრაჟი წელებს რო უსვიდი ენასველი საფეთკი. მეგობრებო, ეს ატრაჟი წელები მე და ზუკამ გავაფუჭეთ, უბრალოდ ზუკა შუაში არ არის. ადრე დავხსენით, ახალი ნაყიდი რომ ყავდა და მეგონა კაი საქმეს ვაკეთებდი და შეიძლება სულ სველი საფეთკი უსვი რა. გერმეტიკზეც არ დავსვიდა წყალში. ხო, გერმეტიკ მაგის გამოჩადის ბაზარი. მე ხა მაინ ნავაროტყიანი ეს გამყავს რა, ამინე. არ მიშლის ძანში. რო ის მოაწყო რა. ვაფშე გურწლია. მივხვდი, მოიცა. ბოლტი არა, ცოტას გადმოხრი. მიდი. აჰა. აი. მოიცა იმ შტეკერი უნდა ჩახსნათ ეხა. აჰა. ამ ფარებმა მეგობრებო გამაწვალა. იმენა. ნახეთ მეგობრებო რა ცუდ დღეში არის, რა მდგომარეობაში არის. ბაზე ეს ეხა დაჟანგულია და არ ჩანს რა. ხო, შიგნით დაჟანგულია, არა მარტო დაჟანგული, არამედ აკერცრილი აქვს. აი ეს. ხო. პლუს ამასთან ერთად, შუშაც არის არა ორიგინალი და ანუ კარგად ვერ შლის რა, პირიქით აი ესე ბლაშისავით იმაშვება, რა ქვია, აბუქებს ხო და ძალიან ცუდია, კაროჩე. აი ეს აი ქონდა შევიდეს ეხა
ეგრეთ წოდებული ჩისტეტელი. აი შედარება რო გავუკეთოთ მეგობრებო. სადადენა მიწა არის მართლა რეალურად. აღარც ეს მარცხენა, ეს მარჯვენა არის, მარჯვენა არ მჭირდება, მარჯვენა ცოტა ხანი. ეს მოტოჩიკი არ დავაზიანოთ, სიმწრით ნაშოვი მოტოჩიკია. აი ეს ჩამოვსკუპტი მეგობრებო. ეხლა უნდა გამოვაძროთ ისინი. კორიკი მაინც დაიდო შეჭემაზე. ბიჭო, რა არის ძალიან ცუდი ნათურა არ არის ხა. ეს არის მეგობრებო მთავარი ნათება. აი ესეთი არ გამოგადგება დეპოს ფარებზე. გაგჭიდებათ? უიმე. კაი, ეს ფარი შეგვიძლია გადავაგდოთ. არ გადავაგდებ, ამას ხუმრობ მეგობრებო, დავიტოვებ. ეხლა გავაკეთოთ პატარა შედარება გავაკეთოთ. ეწევა. ჰალა. ეს ცხოვრებას ვეწევიტო. პატარა შედარებეიშინ გავაკეთოთ ეიშინ. დავაგდო. სულ ახალი რეზინებია ესენი გვერდებში. მეტი ჰერმეტულობისთვის. მოვათავსოთ აქ. ეხლა ჩვენი მთავარი ნათება უნდა ჩავუშვათ. ბიჭო, არა, ხო გითხარი, ამას თავის მინუსი აქვს შეჩემ, აგე. თავის მინუსიც? არა. არა, ძმა მაგაში ერთ. აუ, აჭკვიანი ხარ ძმა. ყველე? აი ნახეთ. ამაში უნდა ჩადიოდეს ბრტყელი. მოკლედ მეგობრებო, მიესალმეთ ჩვენი მეგობარი რატი, ხო და აი ესეთი ბაიკი დაუთრევია ჩვენ იგი ფავს ვაკეთებთ და ისევ დაგვადგა რა. მე მეგობრებო, ტარება არ ვიცი. ახალი შეძენილი ყავს და მიულოცოთ. ვინც ბაიკებში ერკვევით, აბა რომელი ბაიკია? აბა თუ გამოიწროთ რომელი ბაიკია? აი ესე მერეებიც ვიცი მეგობრებო, სიჩქარეები ქვევით არის პირველი. ესე ცეპლენიას რო აუშვებ ჩაგიგრება მოტო. რესპექტაბელური იყო იმენა. კი. აი ესე ჩააგდებ, ნელა უნდა აწიო, მალევე იღებს ეგრევე იღებს. მაგრა ასწორებს. სასიარნი თუ დადიოდი. მოკლედ მეგობრებო, არ ვიცი ხა როგორ ჩანვარ, შევცვალეთ ქუჩის პირობებში და რავი გაახედე წინ ხა. პარპრიზი კი ძალიან ცუდი არის, მაგრამ რავი, აი თუ დაინახავთ, ესეთი ნათება ვაფშე არ ქონდა ჩემ აქ აქამდე რა. ეხა კამერა ვერ დაინახავს მაგას. არა, კამერა ვერ დაინახავს. აი. დავაი. მოკლედ, ავი, იმას ჩავსვავ მეგობრებო, გაბარიტებსაც ჩავუსვავ და გიბრუნდებით მეგობრებო. დაღამდა. ისეთი პერიოდია ნოემბერია, მალე ღამდება და ვერ მოვასწარე ბევრი რაფის გადაღება. საგვესთან ვართ მოსულები. ეხლა განახებთ რეები ვიყიდე. ეს არის ფეჩის ვენტილატორი, ჰაერს რომელიც უბერავს სალონში, თავის მოტოჩიკთან ერთად. და ეს ძირითადად თქვენსაც თუ პრობლემა დაეწყება, 104 თუ ყავთ, მეორადის დაყენებას არანაირი აზრი არ აქვს, ყველას ეგრე ემართება. უნდა შეიძინოთ ახალი, ეს არის ბრაიმენის ფირმის, მაგრამ აზრზე არა ვარ, კარგია თუ არ არის. ნახავთ ამას ყველაფერს და ასევე შევიძინე დინამიკი 2 ცალი. ეს არის high quality loudspeaker ესე აწერია და შედარებით უფრო კაი ხარისხის არის. მე განახებთ, ანუ მარჯვენა მხარეს მიყენია ჩვეულებრივი, რაღაცა არა ესეთი და აქეთ ხარეს აყენია ესეთი და ძალიან კარგი ხმა აქვს. ეხლა ამას აქ შეგნით სტრუშკები აქვს ჩარჩენილი. ესენი რაღაცნაირად უნდა ამოვიღო. ან აქედან თუ ვერ ამოვიღე, მეორეს უფრო ნაკლები აქვს და იმას ჩაუსმევ და კიდე ერთი პლასმასი ვიყიდე. ეს განახებთ ეხლავე, როგორი სიტუაციაა. წინ გამანაწილებელი აუზიდან მოდის მილი შლანგი. და აი ქონ დადგეს ეს და აი ქონ დაიჭიროს. აი ესე უნდა დაიჭიროს ეს. ჩვენ ნებარ თუ აიღე. მოთ. ეგ პაჩებნიკია? თუ ეს არის სპეისერი. სწორად დადგეს. მოკლედ მეგობრებო, ერთ კაცთან ვართ მოსული, ხიდებს არემონტებს.
ჩვენი ბლოკირება უნდა გავარემონტოთ, ხმა ქონდა. ახლა დონორი ვიყიდეთ და ნახოთ აბა რა გამოვა. შეიძლება დასერვის ვიღაცამ გახსნა და შეიძლება იქნას გერმანიაში. მოკლედ ესე იგი ეს არის ეს არის ჩვენი დონორი რაც ვიყიდეთ ახლა აი სვარკახიდიდან მოხსნილი ეს არის ჩვენი ბლოკირება ამის გული გვინდა გადავცვალოთ თუ მარტო გადაცემას ხო თლიან გადაცემას აი ეს კბილანა და აი ეს ეს ორივე გადადის ამაში აი მე შენ გადავიტანოთ იმას ძალიან ხმა ქონდა და შარკაც ძალიან დიდი აქვს აი ხმაც აქვს და ამას საერთოდ არ ქონდა ხმა ეხლა კი დავშალეთ მაგრამ უხმო იყო ვაფშე და დასვარკი იყო მაგრამ სამაგერად კარგად მუშაობდა მოკლედ დაგიბრუნდით ესე იგი აიცა ესე იგი მისაყენებელია ხიდი მისაყენებელია კარდანი და კოლოფი აყენია ელასტიური მუფტა აყენია ძრავი დგას კარტერი შეიცვალა როლავოის მაინც გაზდის მანქანასარულია ორი კვირა ეს არის მოსატანი პაჩოკი როლავოის იდე რა არის ო არაფერი ხიდი უნდა მივაყენოთ აი ხიდი მეგობრებო შატკა ანახე შატკა ნახე იმინა გელივითა ვაფშე აღარ აქვს შატკა მეგობრებო ვაფშე აღარ იქნება ეს ისე დაბლოკავს რომ ვეღარც გაანბლოკავს სوار კარგი გქონდა ბიჭო არ დავუყოთ სوار კარგი გქონდა არ გავუყოთ მოკლედ მეგობრებო E36-ზე ესეთი მდგომარეობა არის ძრავი ჩაიდო და იქოქა საველნაწილები მოიხოდა ყველაფერი ხიდი რესტავრირებული არის კარდანი პირდაპირ წავიდა ჩვენ და გასაკვირად წინაც ყველაფერი კარგად არის ერთ-ერთი ბრუჩწელების შემოკერვა აკლია რაც გვაქვს ნაყიდის პირდაპირ არ მიდის E36-ზე 46-ის გვაქვს ნაყიდი და უნდა შემოაკეროს ხელოსანი მაგრამ ამაში დრო იწელება რა სადღაც 13 ნოემბერს მივიტანეთ ძრავი დღეს არის 4 დეკემბერი ხდება ეგ მანქანა რომ დაიქოქება ქახნულ გამშვებ სისტემაზე უნდა იყოს თავიდან ბოლომდე არანაირი გადაკეთებული არანაირი სპორტული გამშვები ასე შემდეგ ქახნული უნდა იყოს თავიდან ბოლომდე და რაც შეეხება დანარჩენ დეტალებს შესაძლებად ცოტა მერე გადავა ზამთრის პერიოდი რო გადავა შესაძლებად მერე გადავიყვანთ მანქანას მივიყვანთ უბრალოდ ხელოსანთან იქამდე ბოლომდე უნდა გავმართოთ ტექნიკურად რაზვალი აქვს გასაწორებელი და თეგეტაში რომ მივიყვანთ უკან არ გაგვისწორდეს რაზვალი ჩაჟანგებულია ეს ბოლტები და რომ მომიწყდეს მე აქ დარჩევით და ვეღარ წახვალთო ხო და უკან ცოტა მარჯვენა თვალი მარჯვნივ დგას ცოტა მარჯვნივ აქ წინა მხარე შეწეული და მაგას გავასწორებთ აუცილებლად სავანაწილებშიც კიდე რაღაცეები უნდა მოვაგვაროთ იმიტომ რომ წარმოგიდგენთ 1.8 ძრავიდან 134 ცხენიდან მანქანა გადავიდა 228 ცხენზე და 3-დან 0-ზე ბევრად მძიმე და ბევრად სწრაფი ძრავი აქედან გამომდინარე სავალნაწილების ხელს უნდა უწყობდეს სამუხრუჭე სისტემა დიდი აპონები უნდა დადგეს სამუხრუჭე სითხეც გამოიცვალოს კარგი იქნება და ჰაერდეს კარგად ABS-ი უნდა გაიმართოს ABS-ი არ მუშაობს მაგ მანქანაზე და ასე შემდეგ ხო და ეგენი რომ გაიმართება მე უკვე ვიზუალურად მივხედავთ ბოლომდე ერთ-ერთი პაუერტინგის ყიდვა დარჩა ეხლა რომ პროსტა ვიაროთ ქალაქში უპრობლემოდ დანარჩენი სხვა ფერებშია უბრალოდ და ეგენიც მოგვარდება რა გადის